საქართველო უნდა იყოს მდიდრებით დასახლებული ქვეყანა. ამისთვის ჩვენ გვაქვს კონკრეტული გეგმა, კონკრეტული პოლიტიკური პროგრამა, რომელიც ამას გააკეთებს. დღეს ჩვენ მოვიწვიეთ ერთ-ერთი ძლიერი ფინანსისტი საქართველოსი, რომელიც არის ნამუშევარი არაერთ საერთაშორისო ორგანიზაციაში და აქვს დაფუძნებული კომპანია ინვესტო და ჩვენი პროგრამის შესახებ, ეკონომიკური მიმართულების შესახებ დასკვნას დაგვიდო, რომელსაც მალე ავტვირთავთ საიტზე, რომელიც ამტკიცებს ჩვენი პროგრამის რეალურობას და მინდა რომ ორი სიტყვით ამაზე ვისაუბროთ დღეს. მანამდე გაგაცნობთ ჩვენს, ასე ვთქვათ, პოლიტიკური პარტიის რამოდენიმე ლიდერს. ეს არის სალომე მეგრელიშვილი, რომელიც არის უნიჭიერესი და ძალიან მშრომელი ადამიანი და ასევე ლანა გუგეშაშვილი, იგივე სიტყვი მასზეც. და მივესალმოთ დათოს. დათო, თუ შეიძლება მე გადავცემ ვიდეოს ლანას და ჩვენ დავიწყოთ საუბარი. დავით, მოკლედ, ჩვენ გვაქვს ესეთი მოცემულობა. ეკონომიკურ პროექტში გვაქვს ორი მიმართულება. ერთი არის დუბაის და მონაკოს მოდელების გაერთიანება და მეორე არის აპეში. მინდა რომ პირველი ნაწილით დავიწყოთ და როგორ შეაფასებდი ორი სიტყვით პირველ ნაწილს, დუბაის და მონაკოს მოდელის გაერთიანება საქართველოში და იმის რომ გადახედა დეტალურად რაც პრობლემის ეკონომიკურ წილს, ასევე გააკეთა კვლევა გააკეთა დუბაის და მონაკოს ეკონომიკის განვითარების და უთავრესი უპირატესობა რა მდგომარეობს დუბაის და მონაკოს პროგრამაში არის გადასახადების განივრება, გამოიწვია დუბაისში მსხვილი ნაციონალური კომპანიების შემოსვლა და წვდი ინვესტირება, რამაც დუბაის ეკონომიკა გააფუძნა და მონაკოს შემთხვევაში მოხდა ასევე გადასახადების განივრება, რომელმაც გამოიწვია მონაკოში ყველაზე მდიდარი ადამიანების გადაცვლა და უძრავ ქონებაზე დაახლოებით უჯრადჯერ გასვლა, მაგალითად, რო შევადაროთ ევროპის ქვეყანაში დაახლოებით კვადრატული მეტრი 2000 დოლარი ის, მონაკოში 35000 დოლარი. ხო, ანუ იდეა არის ძალიან მართული, რეალურად. ჩვენ ვთავაზობთ მსოფლიოს საუკეთესო შეთავაზებას. ეს არის გადასახადები ყველაზე დაბალი მსოფლიოში. დუბაის მოდელიც აქედან ავიღეთ, ანუ დუბაიმ როდესაც გამოაცხადა, რომ პრაქტიკულად 0% მათ გადასახადები, ხუთჯერ გაიზარდა 2 წლის განმავლობაში, ხო და მეორე წელს ხუთჯერ გაიზარდა მათი GDP. ანუ ჩვენ ვაკეთებთ მარტივ რაღაცას. შეთავაზობთ საუკეთესო, ესე იგი საუკეთესო და ბევრი კომპანია შემოვა ჩვენთან და მილიარდობით ინვესტიციას გაახორციელებენ. პირველივე წლიდან დაიწყება ეს მოქმედება, თუ ყველაფერს დროულად გავაკეთებთ. ეს რას გამოიწვევს, რომ მოხდება უზარმაზარი ინვესტიციების შემოსვლა, თუმცა ერთადერთი წესი რაც იქნება 0%-იანი გადასახადის, იქნება ის, რომ აუცილებელი იქნება უსხუარ კომპანიას, რომ ჩასვას საქართველოს მოსახლეობა, რომელიც საერთო საზოგადოებაში წარმოდგენილი იქნება, საქართველოს მოსახლეობის უმეტესობა გაერთიანებული საერთო საზოგადოებაში, წელში 0.1-დან 9%-მდე. 9% იქნება პატარა კომპანიებზე, 0.1 და დაბალი პროცენტი იქნება დიდ კომპანიებზე კორპორაციებზე. ანუ ჩვენ ფაქტიურად ვთავაზობთ საუკეთესო win-win სიტუაცია, ყველა მოგებული რჩება აბსოლუტურად. და პირდაპირი მოგება წავა ქართულ ხალხზე და არა ბიუჯეტში, ანუ ბიუჯეტში წავა, მაგრამ ბიუჯეტიდან მერე გადანაწილდება ზუსტად იმ პროპორციით, რაც ჩაიქცნა იმ კომპანიების მიერ, უკვე საერთო საზოგადოება საქართველოს ხალხს. ეს რას ნიშნავს, რომ ყოველწლიურად მოხდება ამ კომპანიების მიერ მოგების იმ პროცენტის ჩარიცხვა ჩვენს ანგარიშებზე. ეს არის პირველი მოდელი, რომელიც სწრაფად მოახდენს საქართველოს მოსახლეობის გამდიდრებას. რაც შეეხება მეორე მოდელს. საპენსიო ფონდს. საპენსიო ფონდამდე გადავალ, მონაკოს თემას ჩავშლი კიდევ. ანუ მეორე საკითხი არის მონაკოს იდეა, რომელიც ფიზიკური პირებისთვის, მდიდარი ფიზიკური პირებისთვის აკეთებს შეთავაზებას, რომ თუ ისინი დააფინანსებენ 200,000 დოლარი, 200,000 დოლარს ჩადებენ უძალადობაში საქართველოში, მათ ავტომატურად გადაეცემათ საქართველოს მოქალაქეობა და მათ ექნებათ 0% საშემოსავლო გადასახადი, რაც პრაქტიკულად მსოფლიოში ესე კონკრეტულად ეს შეთავაზება არსად არ არის. ეს დაბალი შეთავაზება. შესაბამისად მოხდება როგორც მონაკოში მდიდრების მასიური აკუმულირება პირველი წელს, რაც გამოიწვევს საქართველოს დამატებით გაბუსტვას დამდიდრების კუთხით, იმიტომ რომ თუ დაუკვირდებით, ბოლო 15 წლის განმავლობაში უძრავი ქონების ფასი პრაქტიკულად არ ფარავს. შესაბამისად, როგორც მონაკოში არის 35,000 ევრო ღირს ერთი კვადრატი, ხო, რატო ხდება მე პატარა ტერიტორიაც არის, თუმცა მთავარი მესიჯი არის ის, რომ ეგრეთ წოდებული tax haven-ია, ანუ სამოთხე ასე ვთქვათ, მდიდრებისთვის და ჩვენ შეგვიძლია ამ სამოთხეს საქართველოში. ეს არის ძალიან მარტივი გასაკეთებელი, რაც მინიმუმ უძრავი ქონების ფასებს დააზრდის ვიჟური სვით, იმიტომ რომ ჩვენ ვალდებულებას უდებთ, რომ მინიმუმ 200,000 დოლარის ინვესტიციონი ჩატარონ, ანუ შეიძინონ უძრავი ქონება. ეს დამატებით ჩვენსავე ბინების ფასებს გასდის, ჩვენსავე ქონებების ფასებს გასდის ხუთჯერ, 10ჯერ, 20ჯერ უმოკლეს პერიოდში. რაც შეეხება და ჩვენ საპენსიო ფონდს, თუ შეიძლება ორი სიტყვით რო გითხრათ ახლა. საპენსიო ფონდთან დაკავშირებით ასევე გადავხედეთ და რეკომენდაციები გავეცით, ესე ვთქვათ, ანუ არსებული საპენსიო ფონდი, რაც დღეს თუ არ ითვალისწინებს ტარიფს, უნდა გებაზე გაცვეს, ესე იგი ინვესტირება ხდება ძირითადად treasury bill-ში, ანუ საბანკო დეპოზიტებში და სახაზინო ვალდებულებებში, რაც წლიურად არის 4.5%-ამდე და ჩვენი ფული ასე ჩადებული, ვთქვათ, მილიარდამდე თუ მოხდები 5%-ში ჩადებული 6%-ამდე. კი, და რეალურად უნდა მოხდეს ეგრეთ წოდებული private equity ფონდის შექმნა, კერძო კაპიტალის, რომელიც სხვილ ბიზნესებში ჩადებს, რადგან იქიდან გამომდინარე, რომ რაც უფრო მსხვილი არის პორტფოლიო, უფრო დიდი უგება იქნება, მოხდება დივერსიფიცირებული პორტფოლიოს შექმნა, მოხდება ენერგეტიკაში ჩადება, მაგალითად, როგორც არის Carrefour-ი, ისეთ მსხვილი სუპერმარკეტში იქნება, ასევე საბანკო სექტორში, რომ შეიძლება გამოჩნდეს მესამე ძლიერი მოთამაშე, ესე ვთქვათ, რაც გამოიწვევს ძალიან შიდა უგების კოეფიციენტს, ანუ უგებ დაახლოებით 5 წელიწადში 40%-იანი უგების ნაწილს, რაც არის საკმაოდ მაღალი მაშინ. დავამატებ იმას, რომ საპენსიო ფონდის იდეა არის ძალიან მარტივი, ფუნქცია არის დამარტივი. ანუ დღესდღეობით ჩვენს მიერ აკუმულირებული თანხა ბანდება ძალიან დაბალ პროცენტში, 5-7%-ამდე. და მაგალითად წინა წელს ლარის ინფლაცია იყო 18%. და ეხლა დროებითი ეს ლარის გამხვრება, წლის ბოლოს იქნება 9%. ის გაგრძელდა ლარი გაუფასურდება კატასტროფა. ანუ ამ ლარის გაუფასურების ფონზე ჩვენ საბოლოო ჯამში საპენსიოსაც რომ მივახცევთ და ჩვენი სიბერის ასე ვთქვათ უზრუნველსაყოფად თვითონ ეს რეფორმა გაკეთებული, მივიღებთ კუპონს, ხო? ეს იქნება მინიმუმ შეურაცხყოფელი ქართული ხალხის. ამიტომ ჩვენ ვაკეთებთ ეგეთ რაღაცას, რომ ჩვენ ამ ფულით, რომელიც დაახლოებით 3 წლის თავზე 2 მილიარდს გადააჭარბებს, 3 მილიარდს გადააჭარბებს, ანუ თითქმის 800 მილიონი ყოველწლიურად აკუმულირდება ამ საპენსიო ფონდში. ამ თანხას ჩვენ ჩავტებთ, ვიყიდით ბიზნესებს, მაგალითად რა თქმა უნდა ბანკს შევიძენთ. საქართველოში საბანკო ბიზნესებს მშვენივრად ყვავის, პანდემიის დროსაც ფანტასტიკური მოგებები ჰქონდათ ბანკებს. ამიტომ შევიძენთ მაგალითად ბანკს, რომელიც მესამე ძალა იქნება ვთქვათ საქართველოსა თბილისის შემდეგ და გაუწევს კონკურენციას. ამით დაიწევა ფასები და ბანკის ვთქვათ საშუალო მოგება არის 400-500 მილიონამდე წლიურად. სუფთა მოგება ერთი ბანკის. შესაბამისად, ამ ჩვენი ფულით შევიძენთ ამ ბანკს, შევქმნით ამ ბანკს, შევიძენთ მაგალითად Carrefour-ის კონკურენტ კომპანიას One Stop, რომელიც ბრიტანეთში არის საკმაოდ ცნობილი და ხარისხითაც გაუწევს კონკურენციას, დაუშვათ და ასევე სხვა კომპანიებს. შევიძენთ ჩვენს თავზე. ანუ ის იქნება საპენსიო ფონდში გაწევრიანებული, ეს დღესდღეობით არის მილიონზე მეტი ადამიანი, მათზე მოხდება ის გაფორმება სპეციალური ფორმით, იმიტომ რომ ზოგს მეტი აქვს ჩანაცვლი, ზოგს ნაკლები აქვს, სპეციალური ფორმულა არის გათვალისწინებული მათ შორის სოციალურ დაუცველი ხალხი მათ შორის, რომ თანაბრად მოხდეს სამართლიანობის განაწილება ამ წილის. მოხდება ამ წილების გაფორმება უქციოდ ამ ხალხზე, ანუ იგივე სააქციო საზოგადოების პრინციპით იქნება და ეს აქციების საკითხი იქნება და ორი უპირატესობა აქვს ამას. ერთი ის, რომ ჩვენ რეალურად ეს მივახცეთ საპენსიო ასაკს, როდესაც ვითარებით უკვე ხანში შესულები და გვინდა რომ ბედნიერად დავასრულოთ ჩვენი ცხოვრება. გვექნება უზარმაზარი თანხა ჩვენი ბიზნეს აქციების ასე ვთქვათ სახით და არა რაღაც ლარის სახით, რომელიც ღმერთმა იცის რა ღირებულების იქნებოდა, ხო, ამ ინფლაციის ფონზე. ანუ ჩვენ რეალურად ვიქნებით ბანკების მფლობელები, ჩვენ ვიქნებით. კარფულების მფლობელები, ჩვენ ვიქნებით სხვა თქვათ შეიძლება ბენზინის გასადგურების მფლობელები, ამაში დაგვეხმარება ჩვენ დათოს რეკომენდაციის საერთაშორისო ორგანიზაციები, რომლებიც არ დაგვეშვებენ ის თომას, რომ ჩვენ არ ჩავდეთ ისეთ რაღაცაში, რომელშიც რეალურად ამონაგებს ვერ ნახავთ. და ეს უკვე გარანტირებულად მას ნებისმიერი ასაკის ნებისმიერ საპენსიო ასაკს მისწეული ადამიანი გაყიდის ამ აქციებს, როგორც კი მიაღწევს თავის საპენსიო ასაკს სახელმწიფოზე გარანტირებულად. მას შეუძლია რომ გააგრძელოს და ის მოგება ნახოს, თუმცა გაყიდვის საშუალება მიეცემა, როგორც კი საპენსიო ასაკს მიაღწევს. და ეს იქნება არ იქნება 10 და 100,000 ლარის, ეს იქნება ალბათ მილიონების, თუ ყველაფერს სწორად გავაკეთებ, ხო? და მე ვფიქრობ, რომ თუ ყველაფერს სწორად გავაკეთებთ, მართლა მსოფლიოში საუკეთესო საპენსიო რეფორმა გამოგვიაჩნია, ხო? მეორე საკითხი, რაც ყველაზე მნიშვნელოვანი საპენსიო რეფორმაში არის ის, რომ ხელი გიკანკალებს ყველგინ სალომე დავეხმაროთ. მეორე რაც არის მნიშვნელოვანი, რომ ჩვენ მოგებებს, როცა უკვე დაიწყება თქვა მეორე კომპანიების ამ მოგებების ასე ვთქვათ მოგებაზე გასვლა, ამ მოგებებს პირდაპირ იგივე პროპორციით რიცხავ ანგარიშებზე. ანუ ყოველწლიურად დივიდენდის სახით მოხდება ხალხზე ამ მილიონი ადამიანის ანგარიშებზე დარიცხვა პირდაპირ ქეში. ანუ ეს რას ნიშნავს, რომ ჩვენ გავბუსტავთ მალევე ჩვენსავე ცხოვრებას, ანუ უფრო მეტ რაღაცას ვიყიდით, უფრო მაგარ მანქანას ვიყიდით, უფრო მაგარ სახლს ვიყიდით, უფრო მაგარ ნივთს ვიყიდით, აღარ დავფიქრდებით იმაზე, რომ სუპერმარკეტში შევიდეთ და გვეყოფა თუ არა ყველაფრისთვის და ასე შემდეგ, ხო? ეხლავე მოხდება ეს სწრაფად და ასევე გვექნება მყარი მომავალი, მყარი მომავლის განცდა, რომ ჩვენ საპენსიო ასაკს რომ მივაღწევთ, ღირსეულად დავასრულებთ ცხოვრებას და მშვენიერი ათეულობით წელი გვექნება ბედნიერების, იმიტომ რომ დამეთანხმებით, რომ ფულია მთავარი პრობლემა ზოგადად ცხოვრებაში პირველ ადგილზე. როცა ფული მოგვარდება, მერე ყველა დანარჩენი მოდის. ამიტომ უნდა ავირჩიოთ ჩვენ რა გვინდა რეალურად ჩვენს მომავლად. როგორც ხედავთ, ჩვეულებრივ ხალხს შეგვიძლია ცვლილებების გაკეთება. ჩვენ სულ რაღაც 3 თვის წინ გადავწყვიტეთ, რომ უნდა დაფუძნებულიყო პოლიტიკური პარტია შეცვალე საქართველო. ერთ თვეში გავაკეთეთ ეს პროგრამა. თქვენ ახალთ ალბათ ჩვენი კონკურენტის პროგრამას, რომელიც 2 წელი იმუშავებს და საერთაშორისო ექსპერტების ჩართულობით სტრატეგია აღმაშენებელის პროგრამა, რომელიც გათვლილი არის, რომ 8-დან 10 წელიწადში საქართველო გახდეს ამიერკავკასიაში პირველ ადგილზე. ანუ სომხეთს და აზერბაიჯანს გაუსწრებს. შესაბამისად, ეს არის სასაცილო ჩემთვის, როგორც საქართველოს მოქალაქისთვის, იმიტომ რომ მე არ მინდა 10 წელი დავკარგო იმაში, რომ სომხეთს და აზერბაიჯანს გავუსწრო, იმიტომ რომ ჩვენ ვართ უნიკალური ინტელექტის მქონე ხალხი და საქართველო ემსახურებს საუკეთესოობას და მე მაგაზე ნაკლებს არ მოვთხოვ ჩემ თავს და შესაბამისად თუ ჩვენ მოვედით ხელისუფლებაში, შესაბამისად ხელისუფლებას დავაყენებთ ამ რელსებზე, რომ ჩვენ უნდა ვიყოთ საუკეთესო, მინიმუმ ხუთეულს შევიდეთ საუკეთესო ევროპის და ეს ყველაფერი მიღწევადია მხოლოდ პატიოსნებით. მხოლოდ რეალურად ისეთი ხალხის მოსვლით, რომელსაც ფულის კეთება კი არ უნდა, არამედ უნდა რომ იბწყინოს ქვეყანამ და ამით განიცადოს სიამოვნება და ხალხის მადლიერ სახით და ხალხის ტაშით მიიღოს სიამოვნება. ამის მიღწევა მინდა რეალურად. ამიტომ უნდა გადავწყვიტოთ რა იყოს ჩვენი მომავალი. მადლობა.